დღეს მუზეუმები საერთაშორისო დღეა, უკვე 95 წელზე მეტი ამ სოფლიო ამ თარიღს აღნიშნავს და მას საქართველოს ეროვნული მუზეუმიც უერთდება კვირეულით, რომელიც 24 მაისის ჩათვლით გაგრძელდება. მუზეუმების კვირეული შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმში ვიტალი კაბანაძის გამოფენით გაიხსნა. გუშინ სხვა საინტერესო ექსპოზიციებთან ერთად მოეწყობა ფიროსმანის დღეც. მუზეუმების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით საქართველოს ეროვნული მუზეუმის გაერთიანებაში შემავალ მუზეუმებში შესვლა თავისუფალია. ეროვნული მუზეუმი დღიდან მისი შექმნისა ცდილობს, რომ იყოს მრავალფუნქციური დაწესებულება. ჩვენი საქმიანობა არის ერთის ხვი წმინდა სამუზეუმო საქმიანობა, გამოფენების მოწყობა, კულტურული მემკვიდრეობის სხვადასხვა ნიმუშების მოვლა, პატრონობა, აღრიცხვა, მაგრამ ასევე პრინციპული გახლავთ მეცნიერული კვლევა და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი გახლავთ საზოგადოებრივი განათლება. და მე ვიტყოდი, ჩვენი პრიორიტეტი იყო და არის სასწავლო პროგრამები პირველ რიგში. და მუზეუმის კვირეულის ფარგლებში დაგეგმილ ღონისძიებებთან დაკავშირებით უკვე სტუმრებთან ერთად განვაგრძობთ საუბარს. მე მინდა მივესალმო მიხეილ წერეთელს, ეროვნული მუზეუმის დირექტორის მოადგილეს და ასევე ლიკა მამაცაშვილს, გამოფენების კურატორს. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში ალბათ მივულოცოთ ყველა მუზეუმს დღევანდელი დღე და მის თანამშრომლებს. აუცილებლად, ბატონო მიხეილ, თქვენგან რომ დავიწყოთ, აი ბოლო რამდენიმე წლიანი საქმიანობა რომ შევაჯამოთ იგივე გამოფენების სიხშირე და რაოდენობის თვალსაზრისით ან იგივე სარესტავრაციო სამუშაოების თვალსაზრისით როგორია მონაცემები? დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის, ვილამშვიდობისა. მეც გილოცავთ ამ დღეს ყველას, ულოცავ მუზეუმის თანამშრომლებს, პროფესიონალებს, მუზეუმის მოყვარულებს. რაც შეეხება ჩვენი მუზეუმის უკანასკნელი წლების ისტორიას, აი ამ იურიდიული და ადმინისტრაციული მოწყობით მუზეუმი 10 წლის წინ შეიქმნა და ამ პერიოდში განსაკუთრებით შეიმჩნევა აქტიურობა ჩვენ თანამშრომლების საშუალო ასაკი ძალიან გაახალგაზრდა, ვიზიტორთა რაოდენობა გაიზარდა და ჩვენ ამიცი დიდი რაოდენობით გამოფენები მოვაწყოთ როგორც ქვეყნის შიგნით, ასე ქვეყნის გარეთ. ჩამოყალიბდა ძალიან ძლავრი სარესტავრაციო განყოფილება, რომელიც ზრუნავს იმ ექსპონატებზე, ჩვენთან დაცულ ექსპონატებზე და მათ ცდილობს, რომ მათი მდგომარეობა გააუმჯობესოს საგრძნობლად. რაც შეეხება ამ კვირეულს, რომელსაც წელს აღინიშნება მუზეუმების საერთაშორისო დღე, აი საკმაოდ საინტერესო პროგრამაა, ხო, როგორც ექსპოზიციების თვალსაზრისით, ისე საგანმანათლებლო პროგრამების მხრივაც, აი რომ ვთქვათ მაყურებელს, სად შეუძლიათ მივიდნენ 24-ად? ჩვენ ყველა მუზეუმში, რომელიც გახსნილია, ვცდილობთ რომ რაღაც პროგრამა შევთავაზოთ დამთვალიერებელს. როგორც თქვენ აღნიშნეთ, დღეს უფასო არის მუზეუმი, ზოგადად შაბათია, მაგრამ ჩვენ მეტ გახსნილები ვართ და ყველა მუზეუმი არის უფასო დამთვალიერებლისათვის. გუშინ გაიხსნა, ხო, კვირეული ფურსები ვიტალი გუშინ გაიხსნა ვიტალი კაპანაძის გამოფენით კვირეული და ეს კვირეული გასტანს 24 მაისამდე. ყველა ჩვენს მუზეუმში, როგორც აღნიშნა, არის გამოფენა, ღონისძიებები. დღეს იქნება ქარვასლაში, თბილისის ისტორიის მუზეუმში ძალიან საინტერესო გამოფენა, რაზეც ლიკამდროი ლიკა მოგახსენებთ. სიღნაღის მუზეუმში გვაქვს ჩვენ გამოფენა. აგრეთვე გვაქვს ჩვენი წლიური ანგარიში წარდგენა, ისიც ქარვასლაში გამართება. ჩვენს ასე ვთქვათ აქტივობას ვანგარიშობთ 18 მაისიდან 18 მაისამდე და ჩვენი გენერალური დირექტორი დავით ლორდგიბაიძე გააკეთებს გასული წლის განმავლობაში ჩატარებული ღონისძიებების ანგარიში. და 20-ია ფიროსმანის დღე, ხო? 20 არის ფიროსმანის დღე. გვაქვს კიდე ერთი ძალიან საინტერესო ინიციატივა, რომელიცაც ქვია არქეოლოგია ყველასათვის. ეს არის ასე ვთქვათ მოსწავლეებისთვის ერთადად გათვლილი. ჩვენი პროგრამა იწყება მუზეუმში, შეხვედრა ხდება ხოლმე ცნობილ მეცნიერთან, რომელიც მოუთხრობს მოსწავლეებს არქეოლოგიის შესახებ, ამ დარგის ისტორიის, ჩვენი აღმოჩენების შესახებ და შემდეგ მოსწავლეები მიდიან ღია ცისკოში მუზეუმში, სადაც ისინი უშუალოდ მონაწილეობენ პრაქტიკულად სწავლის სამუშაოებში. სწორედ ეს ახსენეთ საგანმანათლებლო შემეცნებითი პროგრამების ფარგლებში ხდება, ხო? და ალბათ ერთ-ერთი ცენტრალური ღონისძიება არის გამოფენა სერგო ფარაჯანოვის, რომელიც დღეს იხსნება, ხო, ქალბატონ ლიკა? რას ნახავს დამთვალიერებელი, როდემდე გაგრძელდება და სად ეს გამოფენა? გამოფენა გაგრძელდება ერთი თვის განმავლობაში იქნება. მზადება დაიწყო 2 წლის წინ, იმიტომ რომ ეს არის საკმაოდ რთული გამოფენა. ეს არ არის სერგო ფარაჯანოვის ხელოვნების გამოფენა, ეს არის სერგოზე გამოფენა. ანუ
Kievში არსებობს ესეთი მუზეუმი, რომელსაც ჰქვია სიზმრის მუზეუმი. Და ორი წლის წინ დამიკავშირდა იქიდან მისი ფუძემდებელი და მთხოვა, რომ გაგვეკეთებინა ერთობლივი პროექტი სერგო ფარაჯანოვზე, რადგანაც ის დაიბადა საქართველოში, პრაქტიკულად მთელი თავისი შეგდებული ცხოვრება გაატარა თბილისსა და კიევში. სა თქმა უნდა, სომხეთშიც იბუსავდა რაღაც გარკვეული პერიოდი, მაგრამ ძალიან ცირე ხნით. და ძირითადად მისი ცხოვრება მაინც ამ ორ ქალაქს შორის იყო დაკავშირებული და ამიტომაც შეიქმნა ეს პროექტი, ეს პირველი მიზეზი, თბილისი კიევი, სერგო ფარაჯანოვის არეალი. ეხლა შემდგომი დამოკიდებულება, რომ აი ეს რომ სერგო აკეთებდა კოლაჟებს და რომ ყველგან სერგოს გამოფენები არის და სერგოს კოლაჟები იმ ქალაქში, ამ ქალაქში ერთი და იგივე კეთდება და ესეთი ჩანაფიქრი გაჩნდა, რომ აი სერგოზე რას ფიქრობენ, სერგო ფარაჯანოვზე როგორ აღიქვამენ მას თანამედროვე ხალხს? ხობის დამოკიდებულება, ასე მათი დამოკიდებულება და გადაწყვა, რომ გაკეთებულიყო ესეთი სათაური სერგო ფარაჯანოვი 21 საუკუნის სიზმარის, ნამდვილად სიზმარია და გამოფენის ფორმა ძალიან კარგი გამოფენა, იცით, მართლა ძალიან მომწონს. მე როცა არ მომწონს გამოფენა არასდროს არ მომწონს. კარგია და ვაკეთებ ახლა ამ გამოფენას, იმიტომ რომ მართლაც დიდ სიამოვნებას მიიღებ, იმიტომ რომ შეხვალთ დარბაზში. საერთოდ კიდეზე უკვე როდესაც ადიხართ, იწება დიდი კოლაჟი. აი ეს დიდი კოლაჟი, რისგანაც ისაკეთებდა შემდგომ პატარა სურათებს. თითქმის მთელ მის ცხოვრებას გავივლით. თელ მის ცხოვრებას ოღონდ თანამედროვე დამოკიდებულებით, რომელიც მე ესე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორედ აღიქვეს სერგო ფარაჯანოვი. აი ესეთი დატვირთვი თქვა. ხა თვითონ სერგო ფარაჯანოვი ეს იყო არაორდინალური ადამიანი ყველაფერში, თავიდან ბოლომდე. როდესაც რამეს კითხავდი, ისეთ პასუხს გაძლევდა, რომ ანუ და ბევრი ისინა, ანუ და ბევრი გეფიქრა ესეთ. მე თვითონ მას ძალიან კარგად ვიცნობდი. პირველი მასთან შეხება იყო ეს გამაცნობ ჯუნა მიქატაძე, მოქანდაკე ჯუნა მიქატაძე, ახალი გამოსული იყო ციხიდან, როგორც იცით, სამჯერ იჭრა და სამჯერვე სხვა მიზეზი ეწერა ოფიციალურად და სინამდვილეში იყო სხვა. და ცრო გავიცანი, ჯუნას მიქონდა ძალიან ბევრი ტანსაცმელი, ახალი ჩამოსული იყო და წამო გაგაცნობთ სერგო ფარაჯანოვი, ხო? მე ვთქვი, რატომაც არა, ძალიანაც მაინტერესებს სერგო ფარაჯანოვის გაცნობა და შევედით ახლა იმ სერგოსთან და ნუ რა თქმა უნდა, ბევრი რაღაცები, ჭუჭყი რა, ძალიან არეული სიტუაცია და ჩუნავებულება, რომ ეს არის ექსპოზიციებზე გიჟდება და ესეთ ხელოვნებას უწყობს ხელს და მაკებს და მაკებს და შემოქმედა ამინა ჟეშინი ნეიბზინა. ასე მოქმედი პირველი გაცნობა. არ დავიბედი და ამუზნა ეს მინა ტანკზე თქო. მაშინ მიხა ტანკ და საძიწ. მე რა დამეგობრდით ესე. როდემდე გაგრძელდება ბოლოს რომ ვუთხოთ მაყურებელს გამოფენა? 15 ივნისის ჩაფლით იქნება და ორი დღე გვექნება კიდე რომ ჩამოხსნათ ეს დიდი კოლაჟი. ძალიან კარგი შანსია რომ კიდევ ერთხელ სერგო ფარაჯანოვის ცხოვრებას და შემოქმედებას კიდევ ერთხელ გადავალოთ თვალი დამთვალიერებლებმა. დიდი მადლობა გადაცემის მონაწილეობისთვის.